იძულებით არჩევანი გრიგოლ ვაშაძის სასარგებლოდ, ირაკლი ოქრუაშვილის გადაწყვეტილება მეორე ტურის წინ. საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი მეორე ტურში მხარს გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს დაუჭერს. გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრის შემდეგ ყოფილმა მაღალჩინოსანმა გადაწყვეტილების შესახებ ток-შოუ რეაქციაში ისაუბრა. ოქრუაშვილმა ვაშაძესთან შეხვედრა ვაჟებ შაველას სტუმარ მასპინძლით ახსნა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი დარწმუნებულია, რომ გრიგოლ ვაშაძე ჯანსაღი აზროვნების ადამიანია და სხვას მისი მართვა გაუჭირდება. ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატის მხარდაჭერის მიუხედავად, ოქრუაშვილი მიხეილ სააკაშვილსაც აკრიტიკებს. უნდა დაუჭიროთ ხარი ცვლილებას. ჩემთვის ცვლილება არის მათი საწინააღმდეგო. მეამარჩენებზე წავალ, ხმას მიცემ ივანიშვილის და ზურაბიშვილის წინააღმდეგ და ეს წინააღმდეგ ტოლობის ნიშანი იქნება გრიგოლ ვაშაძის სახით. მოკლედ ამბობთ, მიხილავთ სააკაშვილი ვაშაძე უგულავა და პლუს ოქრუაშვილი შემდეგ კადრებში. მე ამასობ, როგორც რიგითი მოქალაქე, მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, არ ვარ არანაირი პოლიტიკური ამბიციის მატარებელი ადამიანი, არ ვარ არანაირი პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი. ეს იქნება ჩემი იძულებითი არჩევანი, რომელიც დაგვიტოვა ბიძინა ივანიშვილმა. ჩემო კარგებო, ეს არის იძულებითი არჩევანი და არანაირი ილუზია არ ქონდეთ იმისა, რომ მესამე ძალა არსებობს ან გაჩნდება უცბად. მესამე ძალის გაჩენის პერსპექტივა გაჩნდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ივანიშვილი წააგებს ამარჩენებს. ივანიშვილმა ნაჯახით შეხა 6 წლის განმავლობაში შუა, გაკრიფა ყველაფერი, არავის აღარ დაუტოვა არც ჩემნაირებს და არც ხვანაირებს პოლიტიკაში შუაში ყოფნის არსებობის საშუალება და ამიტომ მივიღეთ ეს ყველა. დიდი მადლობა. თუ ივანიშვილი დამარცხდება ამარჩენებში, მაშინ გაჩნდება შემდეგი საპარლამენტო არჩევნებისთვის შანსი, რომ ესეთი რთული არჩევანი წინაშე არ დავდგეთ. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ წარმოიდგენდა მაშინ, როცა ბორკილები დაგადეს და ციხეში მიყავდით, რომ გავიდოდა წლები და თქვენ ამას ითხოვდით. რომანის ჟანრის ფილმი, სადაც დაჯდები ტელევიზორს ჩართავ და სიამონებით უყურებ. ეს არის სირთულე და განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ანუ რამდენიმე დღიანი ტაიმაუტის შემდეგ გადაწყვეტილება მიიღეთ ვაშაძის მხარდაჭერის. არის ადვილი არჩევანი, მაგრამ მე მას ხარ დავაჭერ. კარგი, თირაკლი. ცვლილება მინდა ამ ქვეყანაში.